დედაქალაქის მერმა სამგორის რაიონში მცხოვრებ 30 ოჯახს საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები გადასცა. ფართები მათ სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცათ. პროექტის ფარგლებში ამ ეტაპზე საცხოვრებელი ფართებით 2000-ზე მეტი ოჯახია დაკმაყოფილებული თბილისის მერიაში. ფართების დაკანონების მსურველთა ასობით განაცხადია შესული, რომელთა განხილვა და დაკმაყოფილება ეტაპობრივად მიმდინარეობს. ეს არის დაკანონების პროგრამა, რომელიც 2017 წლიდან, როდესაც მაშინ მოვიგეთ არჩევნები, დაიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. 2500-ზე მეტი ოჯახი იქნა დაკმაყოფილებული, რა ძალიან მაგარია, მინდა მიულოცო ამ ადამიანებს. პირველ რიგში ჯანმრთელობა უსურო და ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ამხელა სიხარულს, ბედნიერებას ხედავ ამ ადამიანების სახეზე. ყველა იმ ოჯახს, ვისაც აქვს მსგავსი პრობლემა და ათეულობის წლები ელოდებიან თავიანთი ფართების დაკანონებას, მინდა ვთხოვო, რომ მივიდნენ თავიანთი რაიონის გამგეობაში და იქ დეტალურად აუხსნიან, თუ რა დოკუმენტები არის წარსადგენი და რა პროცედურები არის გასავლელი, რათა იმისათვის, რათა მოხდეს მათ მფლობელობაში არსებული ფართების დასაკუთრება. დაახლოებით 2006 წლიდან ველოდებოდით ამ დაკანონებებს და აი ძალიან დიდი ეს ბედნიერი დღე არის ნამდვილად ყველასთვის, ჩემთვისაც პირადად.